Centerpoint-ის დამფუძნებლების მაიერ რჩეულიშვილისა და რუსუდან კერვალიშვილის წინააღმდეგ დღეს ბათუმის პროკურატურაში განცხადება შევიდა. 28 ოჯახი Centerpoint-ის დამფუძნებელს ბაგრატიონის ქუჩის 109 ნომერში მშენებარე ბინაში შეტანილი თანხების თაღლითურად მისთვისებაში სდებს ბრალს. დაზარალებულები აცხადებენ, რომ თუ პროკურატურა 10 დღის ვადაში არ მოახდენს რეაგირებას, ბაგრატიონის 109 ნომერში მდებარე უკვე დასრულებულ კორპუსში უკანონოდ შეიჭრებიან. დაზარალებულების ადვოკატის რამინ პაპიძის თქმით, განცხადება აჭარის მთავარი პროკურორის ლევან გზირიშვილის სახელზე შევიდა. Missive განმარტებით დაზარალებულები Centerpoint-ის დამფუძნებლების დაკითხვას კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით ითხოვენ. ბაგრატიონის ქუჩაზე Centerpoint-ამ მშენებლობა 2006 წელს დაიწყო. მშენებლობა კი 2009 წელს უნდა დასრულებულიყო. Როგორც ვთქვით, რომ გამოიძიონ ჩვენი საქმე. Სხვა საქმესთან განსხვავებით, ჩვენი ბინებია აშენებული აქ ბაგრატიონის და ხიმშიაშვილის ქუჩების კვეთაში. Და ვითხოვთ ჩვენ კუთვნილ ბინებს, რომლებიც დღესდღეობით არის დაკეტილი და არავინ ამბინებს ჩვენ არ გვიბრუნებს. იმის გათვალისწინებითაც, რომ ბათუმის საქალაქო სასამართლო მერიასა და Centerpoint-ს შორის მიღწეული მორიგების აქტი გააუქმა, ფაქტიურად ამ განჩინებითაც დგინდება, რომ არსებობს მტკიცებულება, რომ ამ ადამიანებს, ანუ ქალბატონებს ჩადენილი აქვთ დანაშაული, რასაც თაღლითობა ჰქვია და მათ თაღლითური გზით ასევე მიითვისეს ამ დაზარალებული ადამიანების კუთვნილი თანხა, რომელიც დაახლოებით შეადგენს 900 მილიონ დოლარამდე.